მართა, შენთვის სიურპრიზი მაქვს. ამას ლარს გჩუქნი და შეგიძლია ორი ნაბიჯის მარკეტში შეხვიდე და რაც გინდა ის აარჩიო. აუ, რა მაგარია, მანანა, ერთი სული მაქვს, რომ შევიდე და ყველაფერი გამოვიტანო. წავედით. დავიწყო ჩემი საყვარელი შოკოლადებით. ყოველთვის მინდოდა აი ამ ხელა ნაყინის აღება. აი როცა ეს მედოკი დავინახე, ეგრევე ბებო გამახსენდა, ამიტომაც მაგას წავუღებ და გავახარებ. მანას და გელას კი გავუკეთებ ბურგერებს და ავიღებ კრემ-ყველს, ბურგერების ყველს. პური, სალიამი. ნახეთ ასლად, რამდენი რამე მომივიდა, ძლივს მოვაქვს. მანანა, სად ხარ დამეხმარე? მოდი მანანა ვნახოთ თუ რა ვიყიდე ასლარად ორ ნაბიჯში. მე მეგონა რომ 100 ლარის ტკბინოელს იყიდი და თავიდან ბოლომდე, ოღონდ მართლა თურმე.